შიდაუტიდი სამსახურის უფროსი თავის სამსახურებრივი მოვალეობის შესრულებით კი არა დაკავებული. დეპუტატების თვალთვალი საქართველოს წევრები და დანოსები სატანიზაო უფროსობა დავალდნენ საქართველოს. დღეს არ და პირდაპირ მას ერთად გამეკესები ეს გამრავლება ბელნაბრა. ماشي تاكوفا تن اوديتي سامشاپوري რომელიც იყო და ვიდეო მაგრამ შიშოებას შიშოება ავალებს და ვინავალებს და ავალებს შიშოებას და ის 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 და ის